ვაგრძელებ ფულიშონა ეს GTA 5-ში და თქვენ წარმოიდგენეთ ამ კუნძულზეც კი პოლიცია მეკიდა და როგორც ჩანს ჩემზე ძებნაა გამოცხადებული. ე ხო არ ღადაობ? შეერთებული შტატების პოლიციას აქ რა უნდა ხო არ ღადაობ? ბიჭო ეს ვინ ჯანდაბაა ესეთი რომ ფედერალები იცავენ ამის კუნძულს თო? მოკლედ დღევანდელი ვიდეო აუცილებლად დალაიქეთ, გამოიწერეთ არხი და ვახ, აი არა ბიჭო კიდე კაი გადარჩა და მოდი ჯობია ეხა ამ ერთმანეთში ეხა ჩავჯდეთ და აქედან როგორღაც მოვხიოთ, მაგრამ ერთმანეთ აქედან როგორ უნდა წავიდეთ ნაღდად არ ვიცი. დავაი იქ ოქება ნეტა. მიდი რა, კუნძულიდან უნდა გავაღწიოთ ბიჭო, მიდი. ან აქ როგორ დაიშვა ეს ვერტმფრენი? მიდი, ძმა, წადი, წინ. წავიდა, მიდი. ეს როლით ისვრის თან რა კაია? მიდი, გეხვეწები რა. მიდი რა. უეჭველი ბიჭო, ეხა აღმართზე ავალ, იქიდან დავიშვები და გავფრინდები. აუ არა, აქედან ვერა, კაი, ზღვაში ჩავარდნას აზრი არა აქ, იმიტომ რომ იქ დამინულია და დაგვერხება უეჭველზე უეჭველი და აუ პოლიციელები არიან ყველგან. უნდა გაძლოს ამ ვერტმფრენმა უეჭველი რა. გაძელი რა ძმა, საბრძოლო ვერტმფრენი ხარ, ბოლო-ბოლო ლამეს ატომური ბომბი უნდა გადაიტანო და მიდი რა. აუ გადაუცოთ არის ჩვენი საქმე. აქ რა ჯანდაბა უნდა ამ პოლიციას მე არ ვიცი, მაგრამ აშკარად ნუ მომენტ ეხა ეტყობა კუნძულს აუგუსტინისა, მიდი რა ბიჭო, აფრინდი რა, ბევრი არ გვაკლია. აუ არა, უნდა გავრისკო. დაბლა უნდა დავეშვა და ან გავფრინდებით, ან კიდე წყალში ჩავარდებით და დაგვერხა, მიდი რა. კაი. მიდი ჩემო თვითმფრინავ შენი იმედი მაქვს, ნუ ჩემი არ ხარ, მაგრამ ვისიც ხარ. ესეთი რაღაც მარტო ფილმებში მაქვს ნანახი, მიდი. მიდი, არ, აუ არა ბიჭო, არ გამოდის დედას ვიცავარ, მიდი რა. წავიდა, ხო არ ღადაობ. ეგ არის ბიჭო, ეგ არის ხო არ ღადაობ. ვა, არა. აა, ხო არ ღადაობ, აქ მინას არ მოხდეს არაფერი, ეს რა ჯანდაბა იყო ეხა, კაი რამე ღადაობები, ძლივს ავფრინდი და შემთხვევით დამეჭირა როგორც ჩანს გადმოხტომას და ნუ არ ვიცი რა. არ ვიცი შეგახსენებთ თუ არა რომ ავიყვანოთ ეს 10000 ლაიქზე ნაღდა და არ მახსოვს, მაგრამ ავიყვანოთ ყოველ შემთხვევაში თუ ჯერ კიდევ არ დაგიჭერიათ ხელი და ეს პოლიციელები კიდე ზუსტად ჩვენს თავზე არიან. კაი, ეხლა სხვა რა გზა გვაქვს? აქ რო გადავრჩით, ეხლა იმის გააზრების თავი ნაღდად არ მაქვს რო აქ ამ კუნძულზე ამ პოლიციას რა უნდა? არის, ფაქტი ერთია. და ჩვენ აქედან უნდა გავიდეთ ეს ჩვენი მეორე ფაქტი და დავაი წავედით. აუ, ეს სადა მოვედი? რვა ტყვია გვაქვს რაკეტაში. ერთი. ვახ, ეს კატერი აქ. მეორე. აუ, ღადაო, რამდენი პოლიცია, ოთხვარსკვლავიანი, ამეკიდა კუნძულზე. ბიჭო, თქვენ კუნძულზე რა გინდათ? წადით რა ქალაქში, დაიცავით რა, მაგრამ Black Mamba never give up. ვახ, რამდენი წყალი გაიჭიდა, კაი რა. ვიდეოს სპონსორია CS:GO Fast-ი, რომელიც არის Counter-ის case opening-ის ერთ-ერთი ყველაზე ძველი და სანდო საიტი და სხვათა შორის ეს კომპანია GTA 5 არის ჩვენი და ერთ წამი. ვახ, შენი უფასო სკინი ხო არ უნდა აქვს ვინმე სხვათა შორის, შეგიძლიათ გადახვიდეთ აღწერაში მიმდებარე ლინკზე, გაიაროთ რეგისტრაცია ჩემი პრომოკოდით ამიკოს არქო და მიიღოთ პლუს 1 кейსი რენდომად უფასოდ, ანუ სადაც შეიძლება ნებისმიერი ფასის სკინები ამოგივიდეთ, ამიტომ გადადით აღწერაში მიმდებარე ლინკზე. ძმა, თავი გამანებით, ხალხი არა ხართ, ეგ არის. დავაი, ჩემი ბრონიც ეხლა, აი, ამოვედით ძლივს. აგერ რაღაც მანქანა გაგვეჩითა და მთელი კუნძული ჩვენს წინააღმდეგ არის, მაგრამ არა უშავს და მიდი რა. ნუ გამარტყა მან ვინჩესტერი. წადი ძმა, წადი დროზე, ეგ არის. გავექცევით ამას უეჭველი. წავიდა. მიდი სიჯის გულისთვის ეხლა თუ ჩვენ დავიბრიდეთ, მერე სიჯის ვინ გადაარჩენს და ჩვენი ეპიზოდებიც ფაქტობრივად მორჩება და ეხლა ჩვენ უნდა წავიდეთ პრინციპში აეროპორტისკენ, არა, კაი. დავაწექით ესე ფრთხილად. არა, კი ვიცოდი, ხო თქვი, არა გუშინ, მეთქი გუშინ მქონდა ერთ-ერთი დღე, სადაც ანუ დრო გვქონდა იმის, რომ კუნძული დაგვეზვერა, თორე შეგვამჩნევდნენ და ეგრევე დაიწყებოდა ჩვენზე. არა, დაიც, აუგუსტინის სახლში რო შევარდე. იქნებ იქ რამე აღმოვაჩინოთ. დავაი, წავიდა, ბარემ პირდაპირ, სადაც გაორისკეთ იქ ბოლომდე, სადაც გაწყდეს იქ იყოს რაღაცა, ხო არის ნათქვამი რა. წავიდა აუგუსტინის სახლისკენ, ეხა საიდან დაიც, იქით იყო მაგის სახლი არა. აქედან ფრთხილად შემოვიდეთ, გამატარე ძმა, კიდე კაი ჩემი ჯავშან ტრანსპორტი ორია და ჯარის მანქანა არის. რას მოვესწარე ბიჭო კუნძულზე, სადაც კარტელის კუნძულზე დაურბი ვარ, აქ ჯარის მანქანი და პოლიცია დამზევს ოთხ ვარსკვლავზე. ნუ ერთი განსხვავება ისაა, რომ აქ ჩვენ ის არ გვაქვს, არხი და ვერსად ვერ დავიბალებით, თუ დაგვიჭერე, თუ არა და დაგვასიკვდილებენ მანქანაში რა. კაი, ესე წამოვედით. აქედან შედის რაღაც გზა, ბიჭო რა, კაი ადგილებია, ეს ძალიან ლამაზია, ტროპიკები მევასება თან ესეთ კუნძულზე დასვენებით, სიამოვნებით დავისვენებდი, მაგრამ ვინ დაგასვენებს ეგეთ კუნძულზე რო ჩახვიდე. კაი, ბიჭო, რამდენი პოლიცია ხო არ ღადაობ, წავედი, აქაც არაფერი, ვერტმფრენი გვჭირდება, ვერტმფრენი. ის რა არის წინ? წყალზე მავალი მანქანა? არა, წყალზე სიარული მაინც და მაინც ახლა ჩვენთვის საღარბიელო არ არის, არ გვჭირდება, მაგრამ. აქ იმენა საგიჟეთია, პოლიცია, ყველა ჩვენ დაგვსდევს და კიდე კაი ეს მანქანა შეგვხვდა. გადი ძმა გამატარე ერთი წამი. აი რაღაც ვერტმფრენი არის ეგერ? აი რაღაც ვერტმფრენი არის. ამით რო წავიდეთ. მაგრამ არა ბიჭო, ამით ჩამოგვაგდებენ, ეგ ჰაერში მომხსნიან, აზრი არ აქვს მაგით არსად წასვლას. ჩვენი მანქანა დროებით ქაჩავს და მოდი რაც შეიძლება წინ წავიდეთ და ოპა, ესეც ავგუსტინის სახლი. დავაი შევარდეთ შიგნით. წავიდა. ოპა, ესე ჩემი დაცვა ავიყვანეთ. ნუ არა, იქ შესვლას აზრი აქვს. თუ ჩაკეტილია ეს კარი ბიჭე. შემიშვი ძმა, შემიშვი. ოპა, ხო. ეს სად დამორჩი დედას ფისავ, დავაი გავედი უკან, აქ არავინ არ არის. რამე ვერტმფრენი აი, წინ არის ეგ რაღაც ვერტმფრენი, როგორც ჩანს და პირდაპირ ვერტმფრენით გავიქცევი და ავგუსტინს მერე მივხედავ აქ ამას შიგნით ქვეყანა რაღაცეები ექნება. ყველა აქ ხო არ არის ვაფშე ავგუსტინი ერთ წამი? რა ხდება? არა, ჯვრის წერა ყოფილა ბიჭო, რა იყო მაგი შვილი ხო არ თხოვდებატო? და ვისაც Black Mamba-ის მერჩის შეძენა გსურთ, აუცილებლად გადადეთ აღწერაში მდებარე პირველივე ლინკზე, სადაც დაინახავთ ესეთ ფანჯარას და აქ გვაქვს ჰუდები, მაისურები, მობილურის ქეისები, ჭიქები, რავი, ბარათზე დასაკრავები და პაზლები. მაგალითად, თუ გსურთ ახლა ჰუდი, აჭერთ ჰუდს, ირჩევთ რომელი მოდელი გსურთ, მაგალითად ბებო როგორაა სიჯისა პატივცემულოდ, Black Mamba Money ან Black Mamba. ნუ სამივე დიზაინი ჩემი აზრით განსაკუთრებული და კარგია. აქვე ირჩევთ ზომას, ირჩევთ ფერს, ირჩევთ რაოდენობას, კალათაში დამატებას და მიჰყვებით ინსტრუქციას. ანალოგიურად ხდება მაისურებზეც, მობილურის ქეისებზე, ჭიქებზეც და რავი ყველაფერზე რა. ამიტომ ვისაც შეძენა გსურთ, ორშაბათამდე მოასწარით და ლინკი აღწერაშია. ვერტმფრენი არ გიყენიათ თქვენ კაი ადამიანებო, სადღაც ამხელა ვილაში, არა თვით ავგუსტინი აქ არ არის, თორე ამდენ ხანს გამოჩნდებოდა აქ თვითმფრინავის მოედანი. აბა აქეთ გავავეჭრათ იქნებ სადმე რამე ნახე რამხელა ტანკერია ეგერ ზღვაში. კაი ბიჭო, რა მოხდა ერთი ვერტმფრენი ამათ სადმე როგორ არ უყენიათ რომ ჩავჯდეთ და მოვხიოთ. არა და ეხლა უკვე ქალაქში უნდა ვიყოთ-ო. რა კარგად წავედით, რა მაგრა დავფრინდით წეღან იმენა დასაკლიპი მომენტი იჩითებოდა და აი ისევ გასვლაში მოვედი. წინ ხო არ არის ვაფშე იქით რამე, თუ არა? არა, აქეთაც არაფერი, დაცვა დგას. მანქანები, მოდით აქ. ავგუსტინს ესე გადაიცით, რომ ფრანკლინი იყო Black Mamba-ელი აქ მოსული თქო და წავედით. ახალი გვარი შევქმენი, Black Mamba-ელი. ვახ, გამატარე ძმაო ერთი წამი აქედან. აუ, რამდენი პოლიცია, ხო არ გადავ მომცილდი ძმა, თავი გამანებე, ჩემთან უმოდიხართ. წადი ძმაო შემეშვი. ძალიან კაი, კიდე კაი ეს მანქანა ავიღეთ, თან დაბრუნილია და ტყვიაც არ შემოდის შიგნით. და წავედი, ბაშ დავაწექი აეროპორტისკენ თუ მივაღწიე რა, აქ მოკლე გზებით სიარულს აზრი არა აქვს, იმიტომ რომ აი ეგ ვიღაცას კიდე ბრიდავენ რა, იყო ჩემი. არა იმით რო წავიდეთ, არა არც იმით არა აქვს აზრი. აი იმაში უბრალოდ რო ჩავჯდეთ, ხო იცით ახლა რაც მოხდება რა, ჰაერში მოგვხსნიან და ეგ დასრულებულია ჩვენი ეპიზოდები. წამოვედი. იმ მანქანით, არა, იმ მანქანითაც რა აზრი აქვს პრინციპში. ფრთხილად ძმებო, გამატარეთ, ან ამდენი სპეცნაზი საიდან მოვიდა აქ, არ ვიცი, მაგრამ აშკარად ქალაქიდან ჩამოიყვანეს და დღეს ძებნა გამოაცხადეს ჩვენზე და დღევანდელ დღეს ჩვენი დაჭერა აქვთ ამათ განზრახული, მაგრამ არ გამოვუვათ. 1 2 და არა, ბიჭო, ლამის შიგნით ჩავარდი ეხლა მეც რა მაგარი ვარ, გაიხედე რა წინ რა არის რა. 100 ჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერი, ნათქვამი ხო არის თუ 10 ჯერ გაზომე და ერთხელ გაჭერი. 100 ჯერ გაზომავს ბიჭო ერთ და იგივე რაღაცას. კი არ გამანებებენ ეხლა ესენი თავ, შემეშვი ძმა ორი წუთი. ეს პატრულიც აქედან მოვიცილო. თქვენ მანამდე არ დაგავიწყდეთ რომ ვიდეო დაალაიქოთ და არხი გამოეწეროთ და მით უმეტეს დღევანდელი გაქცევის თემაში ის არ გვაქვს რა არხი და ნახე კარტელის კამანდას რო გარბის. გაიქეცი ძმა, გაიქეცი თქვენი დაცვის იმედი ჩემ მტერს ქონდა და ავგუსტინს რო აქვს ავგუსტინს თუ თქვენი დაცვის იმედი აქვს. ცუდად ქონია საქმე, ესეც ესე. კაი, აქ ეს რაღაც. აუ, არა მომატრიალოთ, არა, გასწორდი, კიდე კაი გადავრჩით. ოპა, ისინიც მე მესვრიან. წადი ძმა თავი გამანებეთ ერთი წამი. ვერტმფრენისა ჯანდაბაშია რა. ვახ, იქ ის მაგარი სროლები ატყდა. კარტელის კამანდა მას დაუშვა? თუ ყველა ჩვენი მოგზევს, არ ვიცი. გაიწი რა ძმა, გამატარე ერთი წამი. შენც გამატარე, არ გინდა მათ გაჩერება, არ გინდა, შენც გამატარე აქედან. კაი კაცი. აეროპორტს კი უახლოვდები. წავიდა, მიდი. გადავრჩით. აქაც ჩამოხვდით და ცოტა დაგვრჩა აეროპორტში, ეხლა უბრალოდ ისე უნდა შევაღწიოთ სწრაფად, რომ შიგნით მანქანები არ შემოგვხვდნენ, რომ ანუ გაქცევა არა შიგნით არიან ბიჭო, იასნა აქ ჩამოცალეს ეხლა ეს მანქანები და ვერტმფრენი, აი აგერ არის ერთი, მაგრამ აქ აზრი არა აქვს, ესენი არ მიმიშვებენ. აქ ეს მეორე არ აყენია? აი წინ არის რაღაც, გეხვეწები რა, ეხლა ამ ვერტმფრენმა გაამართლოს და არ მინდა მართლა არაფერი, მიდი რა. ოპა, ამას მოვატყუებ. ფუფ, მოვატყუოთ ეს. აუ, კაი, გეხვეწები, აი ეხლა იქნება ყველაზე ცუდი მომენტი. ესე გვერდულად დავაყენოთ. ესე, აი ესე, აზრი არ აქვს, ესენი ეხლა თუ არა ვაფეთქე. ეგ არის, მიდი რა, ეგ არის, თვითმფრინავი გადარჩა, არ მოხვედრია, მათაც დროზე და დავაი, ფუ, ძავაი თქვი უცბად, ვეღარ ვლაპარაკობ უკვე დროზე რა. მიდი, კაია. მიდი. მიდი. წადი ბიჭო, წადი დროზე, რაღაც უნდა ამდენი დაქოქვა, წადი. წავედით. კარგად იყავით ძმებო, კარგად, всё, ცოტა კი დაგვიხურტეს თვითმფრინავი, მაგრამ წავიდა, აუ არ ფრინდება. რა ჯანდაბა გვჭირს ძმა, აფრინდი. აფრინდი ძმა! ეგ არის, წამოვიდა და შასი დავხურეთ და წავიდა. ესეც ესე, ძალიან კაი. არა ბიჭო, ეხლა აქ ავგუსტინს გაუჩერდებოდით იქ, მაგრამ ის კაი ვერტმფრენი იყო რა, ტკაპ, ეგრევე ჰაერში ომები წავიდოდა, მაგრამ არა უშავს. წამოვედით. აქ ხო არ არის ის გოგო? არა, აქ არ არის, როგორც ჩანს გასულები არიან და ლამის აქ ამას დავეტაკე. პოლიციაც ეხლა ძალიან მალე მოგცილდება და ეგ არის რა. არა ბიჭო, ეხლა ავგუსტინს დავაჭერინებდი აქ თავს. აქ რა ხდება? აქაც არაფერი. დაიშალა ხო ის ჯვრის წერა იყო თუ რაღაც აქ უქორწილი. აჰა, ესე იგი ეს ავგუსტინის უზარმაზარი ვილა, სადაც დარწმუნებული ვარ, რომ შიგნით ძალიან ბევრი და საინტერესო რამ იმალება და წავედით ჩვენ ეხლა ქალაქისკენ, პოლიცია კი მომცილდება ხა ჰაერში, ესეც ესე გავექეცით იმენა ტიპებს რა და სხვათა შორის იმ ჩვენი იარაღების მაღაზიის ბრონის დამსახურებაა, რომ ფრანკლინი ესე მაგრად დგას ამდენი სრულის მერეც ფეხზე. ისე ზღვაში რო ეს ტანკერი დგას რა. ამ ტანკერზე რამე ბომბდამშენები არ არის, ერთი რომ მოვიპაროთ და გვყავდეს ბლექ მამბაში, არ ვიცი ერთი. ეგ რატო არ მოვაფიქრე რამდენ ხანს, რომ ტანკერიდან რამე ბომბდამშენი მომეტიხა? რა ხდება? აქაც ტანკერია, იქეთაც ტანკერია ზღვაში, ორი ტანკერი. ორი ტანკერი ზღვაში? ცოტა უცნაურია აქ, ამაზე არაფერი არ არის, არა? კი, ბიჭო, ყავთ, დავაი, გაშალე, გადმოხდი, ფრანკლინ. ოპა, გადავრჩით. აქ ხუთ ორს გაგვეკიდა პოლიცია და აქ ვაფშე დაგვერხა. აქ ხა ჯარი დაგვედევნება, მაგრამ არა უშავს. მიდი, ბარემ, ბიჭო, ბომბდამშენი. რა ხდება? ყველაფერმა გაჭედა. აუ, ღადაობ? ახ! ფუ შენი. მოკლედ ამ მომენტიდან, აუ, ძალიან პატარა ვიდეო გამოუდის, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს, თო ამ მომენტიდან გაგრძელდება მომდევნო ვიდეო ხვალ. დავალაიქოთ გამოვიწეროთ და ბომბდამშენი როგორი აზრია თქვენი აზრით Black Mambistვის, ძალიან მაგარი იქნება. სადმე დავმალოთ, გამოგვადგება და ვინმე რამე და всё რა, არ დავინდობთ არაფერში. პატარა ვიდეო კი გამოვიდა, ეხლა ძალიან უბრალოდ სხვა გზა არ გვაქვს რა. უნდა გავთიშოთ უეჭველზე უეჭველი.